ხონის ყოფილი საავადმყოფოს შენობა, რომელიც ავარიულია და დემონტაჟს მოითხოვს მოსახლეობისათვის საფრთხეს წარმოადგენს. დღეს აღნიშნულ შენობაზე ამკრძალავი ნიშნები დამონტაჟდა. უახლოეს მომავალში შენობის ლიკვიდაცია მოხდება. ყოფილი საავადმყოფოს შენობა, რომელიც არის ამორტიზირებული და საფრთხეს უქმნის მოსახლეობას, ჩვენ აღნიშნელები რომ საშიშია და უსაფრთხოების დაცვით მინდოდა რომ გავიგეთებია ეს დღეს გავაკეთეთ ის აბრები, რომ მოსახლეობამ მაქსიმალურად შეიკავოს თავი. იგეგმებოდა და იგეგმება დემონტაჟი შენობის, რომელიც სამჯერ იყო ელექტრონულ აუქციონზე გამოცხადებული, მაგრამ არ ჩარდა და შესაბამისად ფასების საგრებულო მიიღებს გადაწყვეტილებას ფასთან შეთანხმებით, რომ რა ფასს გამოიტანს პრივატიზებისთვის. უგეგმავთ მხოლოდ დემონტაჟს და არანაირი მიწის გაყიდვას.